დღეს ჩვენ ვიმყოფებით გორში, სადაც გამართება რბოლა მე და დოთიაშვილს შორის. თქვენ ძალიან ითხოვდით ვიდეოს მანქანაზე, ჩემს BMW E29-ს. მოკლედ, რა შეიცვალა იმ ვიდეოების შემდეგ მანქანაში? იყო მიზერული შეცვლები, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველაზე ისეთი შეცვლა, რომელიც თქვენ დარწმუნებულია დაინტერესებთ, არის ის საჭი, რომელიც იყო მანქანაში, აღარა. სუსმა საჭი აკონდა. მოკლედ, დღეს რისთვის შევიკრიბეთ? და რატო არც საერთოდ გორში? დღეს ჩვენ დაუდგეთ ბატონ დოთიაშვილს, მის BMW E29-ს უნდა, ну, ასე ვთქვათ, ვეგონკაოთ რა. საინტერესო რბოლა გველოდება ნამდვილად, მაგრამ სანამ დავიწყებ, სულ რაღაცა 18000 გამომწერი გვაქვია, 100000-მდე ბრაც. ამიტომ აი უეჭველი უნდა გაუწმოთ ეს რიცხვი. 100000-ზე აი უეჭველი უნდა ავიდეთ და აი აქ არიან ის ადამიანები, რომლებსაც გამოიწერეს წინა ვიდეოს ყურების შემდეგ არ. ამიტომ ვისაც არ გაქვს გამოწელი არხი, აუცილებლად დაჭერთ subscribe-ს ლაქს, რომ თქვენ შემდეგ ვიდეოში აუცილებლად გამოჩნდეთ, რა. საერთო ჯამში ახლა პრინციპში თითქმის მზადა, ანუ ბენზინი ჩავასხი, ყველაფერი მზადაა, ერთ-ერთი ვინა საბურავები იმას. ანუ ჩვენა დავბეროთ, კაროჩი, საბურავები. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ბოლის დროს, დაბერილი არის თუ არა საბურავები, ანუ მე აქ რავახარ ბრატო, რავახარ ხილოხა. მოკლედ, რა სიტყვაა დღეს, რა გველოდება? დღეს შენ დამარცხება გველოდება, უშველი გავა. ბიჭო, არა, ნამდვილად საინტერესო რბოლა იქნება, მე არ ვიტყვი, რომ მოვიგებ და რაღაცა, იმიტომ რომ მართლა რთული იქნება. კარში, მარტივად რომ თქვა. მაგის მანქანა არის 2.5, მექანიკა, ჩემი არის 2.8, ავტომატიკა, სადაც ასევე პლუს ზემოდან აყენია გაზი. ამ ვიდეოს შემდეგ მე დოთიაშვილს გადავასწრებ გამომწერებში. ამიტომ მოდი გაიწუროს, მეგობრებო, ამ ვიდეოდან რაც შეიძლება მეტი გამომწერები უნდა მომატოს. აა, შეძალაც გადმოდი ძმაო, ცოდოღარ. არ ვიცი ძმაო, ეს ვინა? კარში, ამ ვიდეოს მე თუ გავასწრებ, ეს გაილახება, ასე რომ გამოჩერთანს გამოვიდა. თბილისში ვიქნები, არ გავილახები, ნუ გეშინიათ. კაცურად გადავასწრებ. დავბერავთ და წავალთ კარალეჩი, ხო, სადაც არის შენი მანქანა, ძმაო. პროსტა ღადაობა ისაა, რომ რა არის ღადაობა შენ თვითონ თქვი რა. რა, პრავა არა, მაგრამ თვითონ როგორ არის? თვითო რა ნიშიო, ბრატ, შენ რა? აი, შენი გაასწრე. არა, შენი გაასწრე. ნატოლის, ძმაო. ბიჭო, ახლა უყურე ბოლოს, რა თქვა, შენი გაასწრე, ძმაო, ეგ შენი გაასწრე. დადი შენ მოღალატე. ოპ, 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 გაი, ხაი. გორში ხდება ხალხი და შენი გაასწრე, შეიძლება. სამომიყვანე. აკრიშკები მეთქი და სამომიყვანა, ბიჭო, ჩასასხმელთან ბენზინის. აკურავ, კითხოთ შეშემა. სამომიყვანა არ ვიცი, ძმაო, მე გორიდან გავედით ვაფშე, ძმაო, მე მიყופილა. სადა? აიქით სუპირაპირი არებ. მას შემომიზვერი, მაგრამ მინდა. კარში, ახლა დაუბერეთ რა. და კარში, ახლა მიდივართ კარალეთში რა. მზად ხარ დოთი? მე მზად ვარ, ძმა. შენ ხოცე როგორ იქნები? შენ არც ძები საჭესთან და აი სამჯერ მე ძები საჭესთან, ძმა. შენ ძები? არ დაიჯერო. თუ ეს დაძილოს მას საჭესთან, დღეს ყოველში ბოლო ჩემ ვიდეოა ეს, რა და ემშვიდობებით ბრაცი, ძამივარდით და ნუ იმედი მაქვს სიკვდილის მერე მაინც ასზე დავალთ რა. მაგუნდებით ძეგლებით როგორც მე მინდა გაგარი სუმაგუნდებით ძეგლებით მოსიო კარალეჩი მოდი დოთი მზადხარ ჩემი კაი მე როგორი სულია იცი აი მოხოდა იმენა ძროხა ჩემი კაი მე კარგად დაჭამი ძროხის უნია ძმაო იმენა კარგად დაჭამი მოედით უკვე აცი რა და დაახარ დათუნა დავიცი ახარ და ჩაკ ჩაკახე ბლოკში გარდათ არავიცი ახლა უნდა ნახოთ დოთიაშვილის მანქანა რა და დოთიაშვილის მანქანა პირდაპირ ბუნებაში დებს პირდაპირ კიტრებსთან ერთადა იმენა მანქანა აქვს დაშლილი პომიდორებთან კიტრებთან დებს მაგრამ ვისი გაასწრებს ეს ის გაასწრებს ორი დაროსა 2.5 ჯობია ნუ ორი დაროს ახლა ორი დაროს ახალი გაკეთებულია იმათ ორი მაშ გაასწრებს რა თქმა უნდა ეს არის ბოლო ეგზეკუტი ეს არის წინა პირველი ეგზეკუტი ხო აი მანქანა არჩე რა სიტყვა ამას აუ დისკები შეცვალა. ხო, სხვათა შორის ძალიან ბევრი ადამიანი მიწერს, რომ დისკები შეცვალა რა. მაგამდე საუცილებლად მივალთ და დისკებსაც უეჭველი შევცვლით რა. აა, ეს ის BMW-ა, ბიჭო. ო, რა ტიპია, ბიჭო, ერთად დეიჭირეთ. ბიჭო, შენია? ხო. ეს ლოგო საიდან გაასრე? დისკებიდან. ხარხნული. აა, დისკებიდან. დისკიდან გამოასრო ძმა BMW-ს ლოგო და მიაწება. დოთიაშვილი სპოილერი? სადა? ფოტო განახო, თავიდან როგორიც იყო. დაშლილი რატო ამის მანგანა
თელ კარალეთში ბამპერი იკითუდებს. კარჩე, ერთი პაკრიშკა იკითუდებს. ასე შემდეგ. ბამპერი მართლა ეკადებს. რა იო ბიჭო, მართლა. კაი, ხადაო. თბილისიდან წყალი არ დამილევია ბიჭო. ისეთი მწყურო და ძმო შენ გინაცვალე ძმო, ეს ოღონდ უნდა დაბრუნო უკან. არჩე, ვინც ვერ მიხვდით რა, ანუ დოთიაშვილი საჭესთან ვერ დაждდება, იმიტომ რომ მართლა პრავა არ გააჩნია რა, არა აქვს პრავა და უნდა გაასწრო რა ისოდე. კაი გე, თავარი ძოლია ვინზის. ოპა! დღეს ხახო სასწაული ვიდეო იქნება. რუტო შანსი არ გაქვს ძმა. მაგის მაგანას ხომ აქ დამუღამბუთ შენ, ბევრადმილია. შეხედე. აღლა ნენელა ვემზადები ძმა და გამოვიყვან ჩემს მაგანასაც, მაგრამ მანახი ერთი შენი მაგ. აი, ამას შეხედე პროსტო. ო, გოდიში ეხა რა. ხარები ძმა. უ, ჩემი დედას. უ, კაია. ზემო დაიხედე. აუ, ეს კაი. ოპა! გადმოდი. შენ არ ხნ არაფერი. გადმო, ჩემ მაგანაში. გადმო. აუ, თუ არ გავატარებ, დაჭდეს მოფას გაფის. არა, გამოდი, კაცო, გადმოდი. მე რეკენი. არ გადმო. აბსოლუტურად ზადურც. ყველანაირად. აგერ ძმო ჩაჯდება ნიკასთანაც ვაფშე სხვა პიროვნება. აუ და გვაბუგა ბიჭო იმენა. მაგარა შულა გავრეთ. მარცხენა მხარეს ვაკონტროლებ სიტუაციას მოსახვითა. მოკლედ მეგორო დღევანდელი ჩვენი ვიდეო სპონსორი არის Wonderlands-ი. თან სოფელში ვარ და თან Minecraft-ს თამაშობ შუაგულ სადაც სოფელში რა. აქ არის ძალიან ბევრი მოუდი, როგორცაა ძმო Skywars-ი, Bedwars-ი, Survival-ი, Practice-ი, Box PvP და კიდევ მრავალი სხვა. სერვერზე მუდმივად თამაშობს ძალიან ბევრი ადამიანი, ამიტომაც აქ ვერასდროს მოიწყინთ. ვისაც ხოლმე გაქვთ, აუცილებლად შედით ამ სერვერზე, სერვერის IP იქნება მეგობრებო აღწერაში. 3 2 1 0 კიდე გაქვს შანს. აა გაგვასწრო. ის შემოს. ეგორი ბიჭო. რატო ვერ გაასა? აქ უკვე შენ ვრალი არა. რა ბიჭო დოთი? გაგიჭირდათ ბიჭო? გაგიჭირდა? აი ეხა მოდი იცი როგორ ქნათ? ლანჩით თუ რაღაც რომდა ეგრე დავდგეთ ერთხელ. ლანჩით? ერთი ლანჩით დავდგეთ ძმაო. არა ადრიანა. ჩიგვი. რა ჩაუჭი ძმაო დავდგეთ? ჩიგვი. უკვე გასწრებულია ძმაო, მაგრამ კიდე ერთხელ მინდა დავდგეთ რა. მე ლანჩით არ ვუშვებ. 0-დან 3 2 1 0. მიდი ავტო! გასწარ. დავაი შეჭამა. გასწარი ბიჭო, არა. გადაუხტე! უბოკი რაში პაკანა იმენა. მოკი პაკანა. არარა, ეხლა ის წაყვეთ. ადგილიდან ხო ვაჯობია? ადგილი რა შეჭე. თუ გაგვას. ჩემი ორი დარვა მოგიშია. გიშია ძმა, უიმენა გიშია, ჩემი კაი. შუათის მაჩვენებს დოთიაშვილს, მაგრამ გაიხარე. ვერა ვერ გაკაჩეს ძმა. კაი, ვაღიარებ ხალხო, რომ დაუმარცხინა. არა. თონიკას არ გასწრდა. ფილმიკუნა ბრატ. აზრიარაკ. აი. შემა მანქანამ, ნუ, კარჩე მაქსიმუმი რაც შეძლო ახლა რა მდგომარეობაშიც არის გააკეთა რა და გასწრო კიდეც მო. გიჟი მანქანა, თესლი მანქანა. დავასწრო, მაგრამ ეგივას არის შეძლო დავნებდი რა. მანქანას მოხოდავ და რევანშს აწიმერე უკვე მე ჩემი დაგიდგები ძმა პრავასროვით. იმენა ვამაყობ, რასაც ქვია ძმო ჩემი მანქანა. იმენა ვამაყობ. ბიჭო, კაი იყო. რესპექტი შენ მანქანას, რესპექტი შენ. კაი ხოლი. მაგალითად. ბემ. მაის, აი ნიჩია ჩავთვალოთ რა, ნიჩია ჩავთვალოთ ძმო. არა, მე ეგრე ვერ ჩავთვალე. რა დავაგე? არა, კაი. წააგეს, თუნდა წაგებაში, ერგონ წაგება ძმო. მაგრამ ბემ მაინც ბემია ძმო. E34-ის ლეგენდა, E39-ის ლეგენდა. ნაკლები. პიცოტია რა. მეო, ეს მე გაჩვენებ ჩემს პირველ მანქანას. ეს მანქანა არის ძალიან ბევრი ადამიანისათვის საფარელი. 24 საათის განმავლობაში მე გავატარებ ჩემს მანქანაში BMW E39-ში. ბემ, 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 ბემ
მიდი, ცოტა, აბა. როგორც ვახსენე უკვე ვიდეოს დასაწყისში,